პანდემიის დაწყებამდე მსოფლიოში ხელფასების ცვალებადობა სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებულად მიმდინარეობდა და რიგ ფაქტორებზე იყო დამოკიდებული. ახლა კი ცხადია, COVID-19-მა დიდი გავლენა მოახდინა მსოფლიო მოსახლეობის შემოსავლების ცვლილებებზე, რაც დასაქმებულების შეცვლილმა სამუშაო საათებმა და თავად დასაქმების სახეობამ გამოიწვია. შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია მოიკვლია, როგორ მოქმედებს COVID-19 გლობალურ სახელფასო ინდექსზე, რომელიც აჩვენებს პანდემიასა და როგორც ნომინალურ და რეალურ ხელფასებს, ასევე უმუშევრობის მაჩვენებლებს შორის მიზეზ შედეგობრივ კავშირს. კვლევა აჩვენებს, რომ ნომინალური სახელფასო მაჩვენებლები ქვეყნების მიხედვით განსხვავებულია. გლობალური პანდემიის დროს ბევრ ქვეყანაში საშუალო ხელფასის რაოდენობა მნიშვნელოვნად იკლო. ეს მკვეთრი შემცირება განსაკუთრებით თვალსაჩინო ევროპის რიგ ქვეყნებში, სამხრეთ აფრიკასა და იაპონიაში აღმოჩნდა. ეკონომისტების და ანალიტიკოსების განმარტებით, გლობალურად ხელფასების შემცირება სულაც არნიშნავს, რომ ხალხი გაცილებით ნაკლებ ანაზღაურებას იღებს. სახელფასო ინდექსის საშუალო მაჩვენებლის კლების მთავარი მიზეზი არის დასაქმებულების რაოდენობის და არა ხელფასების ოდენობის კლება. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევა ასევე აჩვენებს, რომ ყველაზე მეტად ხელფასები ევროპის ქვეყნებში შემცირდა. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ასეთ ქვეყნებში შემოსავალ დაკარგულმა პირებმა სტანდარტული კომპენსაციები მიიღეს და სახელფასო სუბსიდირების შედეგად სამსახურის გარეშე დარჩენილ პირთა დაახლოებით 40% მაინც დაკმაყოფილდა. თუმცა ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ევროპის შედარებით მაღალ შემოსავლიან ქვეყნებზე, რომლებმაც შეძლეს ეკონომიკის სტიმულირება, რასაც ვერ უტყვით დაბალ შემოსავლიან ქვეყნებზე. ეკონომისტებმა ასეთ ქვეყნებს შორის განსხვავება შეაფასეს, როგორც ფისკალური სტიმულირების სხვაობა. ბოლო მონაცემებით, მსოფლიოში COVID ვაქცინის 202 მილიონზე მეტი დოზა მოსახლეობას უკვე გაკეთებული აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ მსოფლიომ თანდათან პანდემიამდელი ცხოვრებისკენ აიღო გეზი და უკვე არსებობს გარკვეული გეგმები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა აღდგეს ეკონომიკა. თუმცა პროგნოზი საშუალო ხელფასების ზრდასთან დაკავშირებით ჯერ მაინც ვერ კეთდება. ეკონომისტები აცხადებენ, რომ ბევრ ქვეყანაში ხელფასები არ იზრდება. ცვლილებას კი, რომელსაც ნომინალურ სახელფასო მაჩვენებლებზე ვამჩნევთ, სინამდვილეში დასაქმების შეცვლილი სახეობა იწვევს. ამას ეგრეთ წოდებული კომპოზიციური ეფექტი ჰქვია, როცა COVID-19-ის გამო შრომის ბაზრიდან მრავალი დაბალანაზღაურებადი სამუშაო ადგილი გაქრა, რამაც საშუალო ხელფასის მაჩვენებელი გაზარდა. ეგრეთ წოდებული კომპოზიციური ეფექტის კარგი მაგალითია ბრაზილია. ქვეყანაში როგორც ნომინალური, ისე რეალური ხელფასები იზრდება და მასთან ერთად პირდაპირ პროპორციულად იზრდება უმუშევრობაც. დაბალანაზღაურებადი სამუშაოების დაკარგვა ყველაზე უარყოფითად აისახა არაფორმალურად დასაქმებული პირების მდგომარეობაზე, ასევე თვით დასაქმებულებსა და მიგრანტ მუშაკებზე. მუდმივი უმუშევრობის თავიდან აცილების მიზნით, ბრაზილიაში მცხოვრები ბევრი ადამიანი გაცილებით ნაკლებ შემოსავლიან სამსახურს შოულობს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი შესაძლოა ვეღარასდროს დაუბრუნდნენ ჩვეულ სამუშაო პირობებს.